მომ მეჯორმა გუშინ ფეხებზე დაიგი და გუშინ წი პრემიერიც თავისი. თუ თქვა რომ არ მაინდარდეს იმისი აზრები. ხო თქვა ამა რომ აცდა პოლიტიკა. აი ნახეთ თუ დღეს იგივე არ გამიორეს ბატონმა მე მანამდე ილაპარაკებს სანამ არ გარიცხავენ. თუ ბატონი მეჭეური ვინმე სრუყორია ნატოსთან მიმართებაში ვინც ამას კარნახობს ის მასავით გონება შეზღუდული ბნელი მტერია ქართველი ხალხის ნებისა. ვინც უნდა იყოს. მაგრამ არ ამგონია რომ ასეთი ხალხი რეალურად ის უბრალოდ თამაშობს და ამით ცდილობს თავისი ადგილი დაიმკვიდროს პოლიტიკაში. მე არ მაინტერესებს რას ამბობს მეჭიაური, მე მაინტერესებს ამ ესე იგი დაუოკებელ კაცს გააჩერებს ვინმე თუ არა. თვითონ რო არ გაჩერდება მესმის პირობებს ნუ გვიყენა ჩვენ ვართ პარტია, მეჭიაური არის ადამიანი, პარტიასა და ადამიანს შორის არის განსხვავება. დიდი განსხვავება ამ პარტიას მოპოვებული აქვს რაღაცა თავისი ისტორიის მანძილზე მეჭეურმა რა მოიპოვა და რა ავტორიტეტი აქვს არ მკითხოთ იმ წვერვალებამდე რომ ავიდა საფინანსო ინსპექციის დონეზე ინსპექტორიც კი იყო ერთხელ რაღაცის ამ კაცის სერიოზულ შესავლას არ დაიწყებენ ამიტომ მეჭეურის პირობები ჩემთვის ძალიან სასაცილოა საერთოდ იუმორისტულ ფიგურად ყალიბდება